სოფელ ოქტომბრის საჯარო სკოლაში და სკოლის აღსაზრდელებმა ლამაზი ღონისძიება მოაწყვეს. მშობლებისა და პედაგოგების წინაშე მათ ინგლისურენოვანი ღონისძიებით მოიწონეს თავი. ინგლისურის პედაგოგებისა და უცხოელი მასწავლებლის ერთობლივი ძალისხმევით მეორედან მეექვსე კლასის ჩასვლით ყველა მოსწავლემ საკუთარი თავი წარმოაჩინა. წლის შემაჯამებელ ღონისძიებაზე მათ ინგლისური ენის ცოდნის დონე გამოავლინეს და სხვადასხვა თეატრალური წარმოდგენა დადგეს. შესრულდა ინგლისური სიმღერები, ცეკვები და პატარებმა ლექსებიც წაიკითხეს. ხარიო რომ ეს ზეიმი ჩატარდა და ჩემს თანატოლებთან ერთად მივიღე მონაწილეობა ყველა ჩემ თანატოლს ვულოცავ ამ დღეს და მადლობა ჩვენს პედაგოგებს. ხარია რომ ინგლისურ ენას სწავლობ მასწავლებელს მადლობა. ხარია რომ ჩემ მეგობრებთან ინგლისურად სიმღერები ლექსები რომ წვით. სკოლის პედაგოგები აცხადებენ, რომ ღონისძიებაში ჩართულმა ყველა მოსწავლემ საკუთარი თავი მაქსიმალურად წარმოაჩინა. რამდენიმე კვირის განმავლობაში უცხოელი პედაგოგი ღონისძიების მომზადებაში იყო აქტიურად ჩართული. უცხოელი პედაგოგი სკოლას მადლობას უხდის კარგი თანამშრომლობისთვის და კოლეგებისა და ბავშვების მონდომებაზე საუბრობს. ოქტომბრის საჯარო სკოლაში მეორედან მეექვსე კლასის ჩათვლით ჩავატარეთ შემაჯამებელი ღონისძიება. მხიარული ღონისძიება ცეკვებით, სიმღერებით ვიხალისეთ ჩვენც და ბავშვებმაც. ამაში ყველაფერში დამეხმარა ჩვენი უცხოელი პედაგოგი დერეკ დელენჯერი, რისთვისაც დიდ მადლობას უხდით მას. ასევე ჩემთან ერთად მუშაობდა ამისთვის და ერთად ერთობლივად მუშაობდით ლია შამუგიარა, რისთვისაც ორივეს უღრმეს მადლობას ვუხდით. ძალიან მიხარია რომ ამ სკოლაში მუშაობ, ამ სკოლაში ვასწავლი ინგლისურ ენას. ბავშვები არიან ძალიან ბეჯითები, ძალიან კარგად მუშაობენ და ძალიან ბედნიერი ვარ რომ მუშაობ ორ ძირითად მასწავლებელთან ერთად. რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი მას. ინგლისურენოვანი ღონისძიება რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა. მოზარდებმა ოვაციები და აპლოდისმენტები დაიმსახურეს. საზეიმო ღონისძიების დასასრულს ყველა კლასის მოსწავლემ ერთობლივი საფინალო სიმღერა შეასრულა და ერთმანეთს მოზარდები მომავალ სასწავლო წლამდე დაემშვიდობდნენ. ოქტომბრის საჯარო სკოლა სხვადასხვა სახის ღონისძიების გამართვას მომავალშიც სისტემატურად გეგმავს.